ბათუმი კიდევ ერთ კონფერენციას მასპინძლობს ინკლუზიური ტურიზმი ეკონომიკური განვითარებისა და სოციალური პასუხისმგებლობისათვის. ქალაქში რიგით მეორე საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა. რამდენად არის ჩვენი ქალაქი ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ტურისტებისთვის? მოხსენებელთა შეფასებით ამ მიმართულებით ინფრასტრუქტურის გამართვა აუცილებელია და ბევრი ხარვეზია გამოსასწორებელი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ადაპტირებული ობიექტების გარდა საერთაშორისო ექსპერტების რეკომენდაციის თანახმად აუცილებელია მომსახურე პერსონალის გადამზადებაც, რათა მათ შემოპირების ხარისხიანი მომსახურება შეძლონ. ექსპერტთა განცხადებით, ინკლუზიური ტურიზმის განვითარება პირდაპირ პროპორციულია რეგიონის ეკონომიკური განვითარების ზრდასთან. საერთაშორისო გამოცდილების დანერგვისათვის აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი სამომავლოდ ბიზნეს სექტორთან მუშაობას გეგმავს. რეკომენდაციების გათვალისწინება ყოველთვის შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეტაპზე გასათვალისწინებელია ის განვითარების ეტაპი რა, განვითარების ეტაპზე ზოგადად ტურიზმი დგას ჩვენ რეგიონში. შესაბამისად, ჩვენ უპირველეს ყოვლისა უნდა დავიწყოთ იმ ობიექტებით, რომელებიც ტურისტული სერვისის მიმწოდებლები არიან. პირველ რიგში, მაგალითად, შეიძლება იყოს სასტუმროები, რესტორნები. ამიტომ ტურიზმის დეპარტამენტი თავის თავზე აიღებს იმ რეკომენდაციების მიწოდებას, რომელიც იქნება გაჟღერებული აღნიშნული კონფერენციის ფარგლებში და შესაბამისად გაგრძელდება სხვა დაინტერესებულ პირებთან ურთიერთობა ინკლუზიური ტურიზმის განვითარების კუთხით.